რომ სექტემბერი ზოგადად განსაკუთრებული პერიოდია ლილისფერი ყვავილის ლავანდისთვის. Და ზოგადად მცენარე, რომლისგანაც არაერთი პროდუქტი იქმნება, კარგია როგორც ჯანმრთელობისთვის, ისე სილამაზისთვის. Ყველაფერი ამასთან ერთად, კი ლავანდის ხეივანი ულამაზეს პეიზაჟებს ქმნის. Მოდი ახლა ვნახოთ ნინოცა როსტიაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც მას საგურამოსთან ახლოს არაშენდაში გადაიხო. ლავანდის ბაღები. Ახლა ლავანდა. Რა მოხდა? Mțoane mindorze am obibinebuli, lilisferi qavilebis, ertxel nakhvats ki sakmarisia imistvis, rom arts misi silomaze da arts surneli ar dagavitsqdes. Saprangetis ert-ert regionshi nanakhma lavandis kheivanma iseti shtabechdileba moaxtina Nino Sanikidzeze, rom Tbilisdan akhlos am tsenaris sakutari bagits ki gaashena. Tavidan sul 20-od energit daiqo, 2 tslis ganmavlobashi ki ise ganavitara akhali sakmianoba, rom amjamad ukve lavandebisgan shekhnil ara ert produkt. Lavanda aqs antivirusuli, antimikrobuli, ase vtkva, tviseba da meditsinashi zalyan aktivurat gamoiqeneba. Bunebrevi mkurnalia es mtsenare, mas aqs damomshvidebeli mokmedeba, sarelaksatsio, zalyan kargi sadzile sashvaleba, adzilis moctsrigebashi ekhmareba adamians, aqs arachvelobrevi surneli da parfumeriashi aktivurat gamoiqeneba. Chven ese mraval v niudekit am scenares da guinda ro misi qvela es tvisebebi nelnela gamoviqenot da tamoziot tsin Marat mtsvane mtsenarisgan shekhnil svadesva eterze tsxshirad iqeneben aromaterapiis dros. Aseve lavandis martsvlebi kulinariashit sheidzleba shekhvdet. Magalitad chais dasamzadebladan sakonditro tsarmoebashi. Lavandis sashaebis garderobshi datovebis shemtkhovashi ki tansatsmel sasiamono surneli enicheba. Aseve is chrchili sazinaghdegot gamoiqeneba. Sxeulisatus sakhis kanis gajansagebistvis mtsenarisgan sva araerti produktitsa shekhnili. Rătcma uda metuiton. Pirueli mokhvarebeli var, sakutar tavze testa qvelaferz. Tu ragatsa ar momtsvas, zalyan kritikuli var. Mere uke gadavdi var megobrebze da ojakhis tsevrebze da eseti formit xteba sabolo produktis miqeba. Sheitsvala is rom მოკლედ ჩვენი მეგობრები და ახლობლები ყველა ამბობს რომ თქვენს სახლში არის რაღაც საოცარი სიმშვიდე. არ ვიცი ეს მართლა ლავანდის დამსახურებაა თუ არა, მაგრამ მოკლედ ლავანდა ფერადოვნება და სასიამოვნო სურნელი შემოიტანა ჩვენს ცხოვრებაში. ძილის პრობლემების დაძლევაში ძალიან დამეხმარა, იმიტომ რომ მე თვითონ მთელი ცხოვრება მაქვს ძილის პრობლემა და მას შემდეგ რაც ლავანდის გამოყენება დავიწყე ძილის წინ ძალიან მოკლედ ეფექტურია. Nina წარმოებისთვის ბრიტანული ჯიშის ლავანდებს იყენებს, რომელიც წელიწადში ორჯერ ყვავილობს. Სწორედ სექტემბრის თვეა ის პერიოდი, როდესაც მარადმწვანე ბუჩქის თავზე ლილისფერი ყვავილები მეორედ ჩნდება. Ცენარე თვითონ დაახლოებით 3 კვირის განმავლობაში ყვავილობს, შემდეგ უკვე ვიწყებთ ლავანდის რთველს, ხდება ლავანდის მოკრეფვა და იწყება ამ მცენარის გაშრობა. Კონებად ვკრავთ, ვაშრობთ და შემდეგ უკვე ვიწყებთ ამ წარმოების პროცესს. Tu ჩვენ ბუჩქის ყვავილობის დასრულების შემდეგ ვახდენთ გადაკრეჭვას, მაშინ ველოდებით, როდესაც დაიყვავილებს, ასე ვთქვათ, უკვე ჭკნობას რომ დაიწყებს ყვავილები, შემდეგ უკვე შეგვიძლია ესე გადავჭრათ და ბუჩქის ფორმა მივცეთ. Აი დაახლოებით ესე ზომაზე იკრიჭება, ბოლომდე შავ ღერებთან არ უნდა ჩავიდეთ და სულ წვერშიც არ უნდა გადავჭრათ. ესე ვთქვათ, შუაში, სიმწვანის შუაში ვკრებთ და ვაძლევთ იმ ფორმას, როგორი ფორმაც გვინდა რომ მივცეთ, ანუ გულისხმობ ყვავ ფორმას. Tu ჩვენ აპირებთ რომ აწარმოოთ, მაგალითად ჩვენ რადგან ეთერს ეთებს და სხვადასხვა პროდუქციას ვაწარმოოთ, დაჭკნობას არ ველოდებით ყვავილის, მანამდე ვიღებთ ყვავილს, მანამდე ვკრებთ. Წელს ლავანდების ხეივანს ბევრი ვიზიტორი ხავდა, რაც მისი შემქმნელისთვის კიდევ უფრო დიდი მოტივაციის მიმცემი აღმოჩნდა. გეგმა ბევრია, მათ შორის ახალი პროდუქტების წარმოება და განვითარებაზე მუშაობა.